Адам Райнери ნამდვილად უნიკალური პიროვნებაა კაცობრიობის ისტორიაში. Მას მედიცინაში მოიხსენიებენ როგორც სამედიცინო სასწაულს. Райнери ერთადერთი ადამიანია, რომელიც ოფიციალურად არის როგორც ჯუჯა, ასევე გიგანტი. Მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, თქვენ უყურებთ Gefacts-ს დღევანდელ ვიდეოში, მინდა ვისაუბრო ერთადერთ ადამიანზე კაცობრიობის ისტორიაში, რომელიც ნახევარი სიცოცხლე ჯუჯა იყო, ხოლო მეორე ნახევარი გიგანტი. Ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენს გაცაოცარ პლანეტაზე უამრავი გამორჩეული ადამიანი ცხოვრობს, რომლებიც სხვებს არ ხვანან თავიანთი ფორმებით და გარეგნობით. Თუმცა ხანდახან ხვდებიან იმდენად განსხვავებული ადამიანები, რომ ხალხის მასაში იოლად გამოარჩევთ. ისინი შეიძლება იყვნენ გიგანტები ან პირიქით, ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრება ჯუჯები არიან. სამწუხაროდ ნორმიდან ასეთ გადახრა ძალიან ცუდა კარგი რამ თუ მოაქვს. Მართალია, ჯუჯა ადამიანები დიდხანს ცხოვრობენ და ჯანმრთელობის პრობლემები არ აწუხებთ. Მაგრამ რაც შეეხება გიგანტებს, დღევანდელ ვიდეოში სწორედ ასეთ გიგანტზე მინდა ვისაუბრო, რომელიც ისტორიაში სამუდამოდ შევიდა და რომელმაც ყველა სწავლული საგონებელში ჩააგდო. Საქმე იმაშია, რომ ავსტრიის მაცხოვრებელი ადამ რაინერი ერთდროულად ჯუჯაც იყო და გიგანტიც. Мамакаци დაიბადა 1899 წელს ძალიან ჩვეულებრივ ოჯახში. Მშობლებს არანაირი ფიზიკური პრობლემა არ ჰქონდა და არც სიმაღლიდან სხვადებოდნენ სხვა ადამიანებისგან. ეს იყო ერთი ჩვეულებრივი ოჯახი. Ბავშვი სავსებით ნორმალური დაიბადა და წლების მანძილზე ის იზრდებოდა ისე როგორც სხვა ყველა ბავშვი. ამიტომაც ადრეულ ასაკში რაიმე გადახრის შემჩნევა თითქმის შეუძლებელი იყო. Თუმცა მაშინ, როდესაც ადამი უკვე მოზარდი იყო, სიმაღლეში ჩამორჩენა დაიწყო. 15 წლის ასაკში 1 მეტრი და 30 სანტიმეტრი იყო. ასევე მას ძალიან უჩვეულო გარეგნობა ჰქონდა. მიუხედავად ასეთი სიმაღლისა, ადამს გრძელი ხელები და დიდი ზომის ფეხები ჰქონდა, რის გამოც მას ხშირად ასწინოდნენ. დრო გადიოდა, მაგრამ არაფერი განსაკუთრებული მის ცხოვრებაში არ ხდებოდა. Მოვიდა 1914 წელი და დაიწყო პირველი მსოფლიო ომი. ამ დროს ბიჭი უკვე 15 წლის იყო და უცნობობდა ჯარისკაცი გამხდარიყო. მის სინატორა იყო, რომ ფრონტის ხაზისთვის გამოსადეგი ყოფილიყო. თუმცა სამწუხაროდ მისი ოცნება აუსრულებელი დარჩა, რადგან ადამის ფიზიკური მდგომარეობა ვერ აკმაყოფილებდა სამხედრო სამსახურის მოთხოვნებს. მიუხედავად უარისა, ბიჭი მაინც არ დანებდა. მას მიზნად დასახული ჰქონდა, რომ ჯარისკაცი გამხდარიყო. ერთი წლის შემდეგ მან ხელახლა სცადა ბედი, მაგრამ სამწუხაროდ კვლავ უარი მიიღო. ეს ყველაფერი ადამიანისთვის ძალიან დიდი დარტყმა იყო. მას უთხრეს, რომ ომში მისნაირი ჯარისკაცი არ სჭირდებოდათ. უმჯობესია სახლში წავიდეს, ბევრი ფაფა ჭამოს და ექიმს გაესინჯოს. გასაკვირი არაა, რომ ასეთმა დამოკიდებულებამ ადამს გული ძალიან ატკინა და საკუთარ თავში ჩაიკეტა. კიდევ 3 წელი გავიდა. ბიჭი უკვე 19 წლის იყო და სიმაღლეში 1 მეტრი და 40 სანტიმეტრი იყო, ხოლო ფეხსაცმელს 53 ზომას ატარებდა, რაც მის გარეგნობას უხერხულს და სასაცილოს ხდიდა. ეს იყო მისი ბოლო მცდელობა ჩაწერილიყო მოხალისეთა არმიაში, რათა მონაწილეობა მიიღო პირველ მსოფლიო ომში. თუმცა მაინც არაფერი შეიცვალა, ადამმა კვლავ უარი მიიღო. მას უთხრეს ასეთი ფრაზა: „პატივცემულო, თქვენ ჯუჯა ხართ, არ გამოდგებით სამხედრო სამსახურისთვის.“ ამის შემდეგ მამაკაცმა გადაწყვიტა, რომ წერტილი დაეცვა თავისი ოცნებისთვის. მიუხედავად ხშირი დაცინვისა, ადამა მიიღო ეს ყველაფერი და მიხვდა, რომ ბედი სურსად გაიქცევა და საკუთარი თავი შეიყვარა ისეთი, როგორიც იყო. თუმცა ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა, როდესაც 26 წელი შეუსრულდა. სწორედ მას შემდეგ მამაკაცმა სიმაღლეში ზრდა დაიწყო. ეს მისთვის და მის გარშემო მყოფი ხალხისთვის დიდი ბედნიერება იყო, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მისი სიმაღლე 1 მეტრი და 80 სანტიმეტრი იყო. როგორც მამაკაცისთვის ეს იდეალური სიმაღლე იყო, თუმცა სამწუხაროდ ბედნიერება ძალიან ხანმოკლე აღმოჩნდა და გადაიზარდა შეშფოთებაში. საქმე იმაშია, რომ როდესაც ადამი 30 წლის გახდა, მისი სიმაღლე 2 მეტრს და 18 სანტიმეტრს აღწევდა და ეს არ იყო საბოლოო ციფრი. მამაკაცი კვლავ აგრძელებდა სიმაღლეში ზრდას. საბოლოოდ ადამა ექიმთან მისვლა გადაწყვიტა. სწორედ მას შემდეგ დაიწყო დიდი სირთულები მის ცხოვრებაში. ექიმები შოკში ჩავარდნენ, როდესაც ადამის ისტორია მოისმინეს. მათ უნიკალური პაციენტი მაშინვე სრული გამოკვლევისთვის მოამზადეს. ეს შემთხვევა არამარტო ექიმებს, არამედ მეცნიერებსაც ძალიან დაინტერესდათ. მართალია, ისტორიაში ყოფილა შემთხვევა, როდესაც სიმაღლეში ზრდა დაუწყიათ, მაგრამ ასეთი შემთხვევა, როდესაც ჯუჯა გიგანტი გახდა, კაცობრიობის ისტორიას არ ახსოვს. თამამად შეიძლება ითქვას, რომ მას შემდეგ ადამი კლინიკების მუდმივი სტუმარი გახდა, სადაც მსოფლიოს საუკეთესო მეცნიერები და ექიმები ცდილობდნენ გაეგოთ, თუ რამ გამოიწვია სიმაღლეში ზრდა. რაც შეეხება მამაკაცს, ის წინააღმდეგი არ იყო, რომ ასე დეტალურად გამოეკვლიათ. პირიქით, ძალიან უნდოდა სიმაღლეში ზრდა შეეწყვიტა, რადგან გიგანტურმა ზომებმა ჯანმრთელობის უამრავი პრობლემა შეუქმნა. სიმაღლეში ზრდამ ნეგატიური გავლენის გარეშე არ ჩაიარა.
ადამს მუდამ სტიოდა ხელები, ფეხები და ზურგი. ასევე დაუქვეითდა მხედველობა და დაიწყო გულის სერიოზული პრობლემები. მას დიდი ხნის მანძილზე იკვლევდნენ და საბოლოოდ თავსატეხი ამოხსნეს. ექიმებმა თავში, ჰიპოფიზის რეგიონში შეამჩნიეს სიმსივნე, რომელიც ნელა-ნელა იზრდებოდა და ბოროტულად ეთამაშებოდა მის სიმაღლეს. ექიმები დარწმუნებულები იყვნენ, რომ სწორედ ეს სიმსივნე ასტიმულირებდა გიგანტიზმის ჰორმონს. სწორედ ასეთი დიაგნოზი დაუსვეს 32 წლის ადამ რაინერს. თუმცა მედიკოსებმა მაინც ვერ დაადგინეს იმის მიზეზი, თუ რატომ იყო ჯუჯა. როდესაც ადამს უთხრეს, რომ სიმაღლეში ზრდის ჰორმონის პრობლემის გადასაჭრელად აუცილებელი იყო გადაუდებელი ოპერაცია, ცოტა შეეშინდა. თუმცა ეს მას სიცოცხლის გაგრძელების იმედს მაინც აძლევდა. ამიტომაც მამაკაცი დათანხმდა ოპერაციას. ხანგრძლივი და რთული ოპერაციის შემდეგ ექიმებმა სიმსივნე წარმატებით ამოჭრეს. თუმცა ეს პრობლემა სრულებით მაინც არ მოგვარებულა. საქმე იმაშია, რომ ქირურგიული ოპერაციის შემდეგ ადამის სიმაღლეში ზრდა უბრალოდ შენელდა. თუმცა წლების მანძილზე ის მაინც იმატებდა სანტიმეტრებს, თუმცა შედარებით ნელა. მაგრამ მალევე სიმაღლესთან ერთად ახალი პრობლემებიც გამოჩნდა, რაც იმაზე გაცილებით რთული იყო, ვიდრე აქამდე. ადამის ხერხემალმა წონას ვეღარ გაუძლო, რის გამოც გამრუდდა და საბოლოოდ ყველაფერი ისე გართულდა, რომ ლოგინს მიეჯაჭვა. ახლა მას აღარ შეეძლო სიარული. გავიდა წლები და მამაკაცმა შეამჩნია, რომ ერთ ყურში აღარ ესმოდა. დიაგნოზმა ის დაადასტურა კიდეც და ექიმმა უთხრა, რომ სამწუხაროდ სიყრუე ვითარდებოდა. რამოდენიმე კვირის შემდეგ ადამა ერთხელში მხედველობა დაკარგა. ალბათ თავადაც ხვდებით, რომ ამ უნიკალური ადამიანის საქმე თანდათან უფრო რთულდებოდა. ამაში ყველაზე საშინელება ის არის, რომ არც ექიმებს და არც მეცნიერებს არაფრის გაკეთება არ შეეძლოთ. ისინი მას შორდან უყურებდნენ, როგორც საცდელ ბაჭიას. სამწუხაროდ ამ უნიკალური ისტორიას ტრაგიკული დასასრული აქვს. ადამი იყო მამაკაცი, რომელიც როგორც ჯუჯა, ასევე გიგანტი იყო. მან 51 წლამდე იცოცხლა და გარდაიცვალა 1950 წელს. სიკვდილამდე მისი სიმაღლე შეადგენდა 2 მეტრს და 34 სანტიმეტრს. უბრალოდ წარმოვიდგინეთ, რამდენად რთული იქნებოდა მისთვის ნორმალურად ცხოვრება, რომ აღარაფერ თქვა ჯანმრთელობის პრობლემებზე. როგორც იძახდნენ, ადამი ცხოვრების ბოლო წლებში სრულებით მიჯაჭული იყო საწოლზე. სმენა ბოლომდე დაკარგა და თითქმის აღარაფერს ხედავდა. ხოლო ხერხემალი იმ დონემდე გამრუდდა, რომ სხეულის წონის დაჭერა საერთოდ აღარ შეეძლო. სიკვდილის შემდეგ ადამის სხეული დაწვეს. ეს იყო მისი უკანასკნელი სურვილი. ალბათ მთელი ამ წლების მანძილზე ის იმდენად დატანჯეს, რომ აღარ სურდა სიკვდილის შემდეგაც მეცნიერებს გაეჭირათ მისი უსურო სხეული და გამოეკვლიათ. ოჯახმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ადამის უკანასკნელი სურვილი შეესრულებინათ. ვიდეოს მიწურულს დავამატებ, რომ მიუხედავად ექიმების და მეცნიერების დიდი ინტერესისა, ადამ რაინერის თავსატეხი კვლავ მოუხსნელია. არც მანამდე და არც მის შემდეგ მსგავსი ანომალია არც ადამიანს არ ჰქონია. როგორც მიხვდით, ადამი ნამდვილად განსაკუთრებული და უნიკალური ადამიანი იყო და სამედიცინო სასწაულის წოდება დამსახურებულად მიიღო. თუ ეს ვიდეო თქვენთვის საინტერესო იყო, მაშინ აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და კომენტარებში გამოთქვით თქვენი აზრი. ასევე არ დაგეუწყოთ არხის გამოწერა და ზარისღილაკის გააქტიურება, რათა არ გამოგჩეთ უამრავი საინტერესო ვიდეო. ახლა კი დროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.